გვისმინეთ და გვიყურეთ Facebook-ზე, My Video-ზე, Tele და Radio Imedi-ს ერთობლივ პორტალზე imedi.gg და მაგთის IP ტელევიზიით. Radio-ქსელი საქართველოში. Ოქროსფერი სამშაბათი, ნიკა წუმუკიძესთან ერთად. Gadatsema 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Siahle Clinica Optalmici, Glaucomis Mkurnalova, Americuli Compania Iridexis, Microimpulsuri Lazerit, Tualshidats Nevis Regulireba, Hdeba Sithis Producties, Shemcirebis Hartze, Mholot Jaurishulis Clinica Optalmici, Telefoni Ori, Asotstatsamedi, Asotstatsamedi. Sagamo mshvidobis, kidev ertkhel mogesalmebit, tsvirpaso radio msmenelebo, viqebt gadatsemas da chven dges unda visaubrot. Baton Murmanjinoria 75 წლის იუბილეზე, რომლის იუბილეც ბევრად უფრო პომპეზურად ქონდა ჩაფიქრებული, თუმცა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებმა რასაკვირველია ყველაფერი შეცვალა. Baton Murmanმა სრულიად შეცვალა რეპერტუარი და გადაწყვიტა, რომ მიუძღვნას უკრაინას და თავისი პირადი დამოკიდებულება და დახმარება გამოხატოს იმ ბავშვებისადმი, რომლებსაც ყველაზე რთული პერიოდი აქვთ. Დღეს და რომლებსაც ყოველდღიურად უწევთ პოლონეთის თუ სხვა საზღვრების გადალახვა, რათა დატოვონ უკრაინა და ნელ-ნელა სამშვიდობოს გაიყვანონ მშობლებმა პატარა ბავშვები. 75 წლის იუბილე შესრულდება და აღინიშნება ვახტანგ სალარიძის სახელობის დარბაზში 17-ში, 19 საათზე, დიღომში, ბელიაშვილის 68 ნომერში მდებარეობს ეს დარბაზი და სწორედ თავარი იუბილარი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო მურმან, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ იღებთ. Ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით და გილოცავთ ამ სახელოვანი იუბილეს და რთული ალბათ რომ რაღაცა და როცა დაგეგმილი გაქვს ხანაირად უნდა აღინიშნოს ეს ყველაფერი, უცბად გიწევთ რომ შეცვალოთ ამ ძალიან რთულმა მდგომარეობამ, იმოქმედა ალბათ ამ ღონისძიებაზე. აი რო გითხრათ, რა ელოდებათ ზეგ მოსულ მაყურებელს და რას თავაზობთ მათ? Este că atunci când a fost mutare chiar curadrevi ani câți chiar cu adres de eclatant pro cineva patronul cine calomne vază teatru se așteaptă de câte zile să se amonuară monovali aric nevada să strule calomne vistis mai sunt suane că aric nevada răvit gândul de tot asfana era de găbe câte bine dar răgat pro Ravice, mă ucrăia să se vdea ani minorului Kneba Magram, ce mi monospectacli de anda, câte erti hutii ahali numeri, ce au suit, romelit, ai am dres, mă ucrăia, romelit, scuia, ucrainistul este Dahmareva, ucrainel Bavșov este Dahmareva, ragat, sacul mukmedo, sahe mi-e cid, șenda, mec. Da, ravite că când am avut camerul orchestris, șem surule, virat musicalul, dragul forme, mere, șem megovari, lașa, glonti, cineva, Natalia Putatela, de... Nica Nicoașului, maestru. Mai întâi se amăt poezia, ce ne didevului poete, vis lexe, vidanum, ai rasat Sakartvelo de Vitkui, igivi aris ucrainistui, se hla, ce da Ucraina, ertni vart. Ai titkos, ertni kvehana, titkos, ertni tkivilia, titkos, ertni momavlis imedia, da? Ratom vat, ai se gada obțkui, de trum, mai se hla, amas makurevlis, ce da svenelebis, ce s-o am vopro, ragat, შედგა საღამო და საღამო მეძულას კეთილ საქმეს და ჩვენ თუ ასე იარაღიც ვერ ვეხმარებით და სხვა რაღაცით რაღაცა ის მატერიალურად რაღაცებს გავგზავნით ბავშვებს იქ ჭირდებათ სამედიცინო რაღაცები გავიკითხებ დავაზუსტებ ამას ყველაფერს და რა ვიცი მე შენ მინდა გითხრა ჩემონიკა დიდი მადლობა რომ ასეც კაი რაღაცა Moi fikre da este gadaketa es qualaferi jubile ra ari jubile jubile ar ari qovoldre maqurobeltan shekhvedra rodesats chemi spektaklebia da rodesats gamovdivar matsinashi magra ekhla ragas mizan dasakhulia da kide upro meti patsukhis gevlova maqs da kide upro meti emotsia maqs ai es shemedlia vtkva specialurat am dghistvis rogorc vitsi akhali kompozitsiebits muamzadat romelsats 5 numeri akhali ikneba
იქ იქნება ბატონი პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკის, იქ იქნება ერთი დათუნ პრაწაშვილი ახალგაზრდა პოეტი მხატვარი, რომელიც 15 წლის გარდაიცვალა და იმას მიუძღვნით ამ ჩვენს უკრაინელ ახალგაზრდებს. Კიდევ 3-4 ნომერი ილიას კომპოზიცია მაქვს ახალი გაკეთებული, ისიც იქნება იქ და ერთი 4-5 ნომერი არის კიდევ გარდა იმისა, რაც მე მონოსპექტაკლში მაქვს, ეს ახლები იქნება და მოკლედ დანარჩენი უკვე უნდა მობზანდნენ და ნახონ. კი, კი, მე ვფიქრობ, რომ საღამო ისეთი იქნება, რომ ჩვენს ტკივილს და უკრაინის ტკივილს გავაერთიანებთ და დიდება იმ ხალხს, აი ამ უკრაინელ ხალხს, აი რო უყურებ, ნიკა, პირდაპირ გაოცებული ვარ, 21 საუკუნეში შეიძლება ესეთ ფაშისტები რო ანგრევდნენ მსოფლიოს, ისე ინგრევა სათყალი უკრაინა და ეს ბავშვები და ეს მოხუცები და ეს რა არის ესა, რა არის, საერთოდ გული აღარ შერჩა ხალხს. Და ველაცოლე ყველა იმ რუს, რომელმაც გამოთქვა თავისი პროტესტი და ბევრი გამოჩენილი ხელოვანია, რომელიც დადგა, რომ არ შეიძლება ახლა ომი იქნება, ისედაც უჭირს ცხოვრება ხალხს ამ ეპიდემიის გამო და კიდევ ხუმბარები უნდათ ამ საწყლებს. რა ვიცი, მომავალში ჩვენთან რა იქნება, კიდე ისიც არ ვიცი. რა ჩაფიქრებული ამ პუტი. იმედია მშვიდობა იქნება, მშვიდობა და იმედი თავად და ეს საღამოს იმისთვის კეთდება, რომ მივცეთ იმედი, რომ მარტონი არ არიან ეს ხალხი და ისინი ჩვენს გვერდით იყვნენ, როცა ჩვენ ძალიან გვიჭირდა და ჩვენც უნდა ვიყოთ მათ გვერდით აუცილებლად, ვის როგორ შეგვიძლია. პატარაა თუ დიდი შესაძლებლობა, მთავარია გულით იყოს გაღებული, როგორც საფარებაში წერია, ერთმა 100 დინარი დადო და მეორემ 1 დინარი და ვინ უფრო მეტი გაიღო მოსწავლეებს ეუნება იესო. აი ვინც 1 გაიღო, იმიტომ რომ მას მეტი არ ქონდა და ისიც დადო. აი ასე უნდა შევეხიდოთ ჩვენ უკრაინელ ძმებს, შვილებს და რა ვიცი, დედებს და მამებს სოპოლო. ბატონო მურმან, აი ხა მოიწერეს Facebook-ზე, რომ იქნება ერთი ლამე წაგვიკითხოსო და გთხოვოთ? კი, ბატონო, კი, რა ვიცი, აბა, გავიკითხოთ. ჩვენ ოფიციალურად რადიო იმედის სვენელები. და მოგყვარს ლექსია. მიყვარს გალობა ჩიტების სიამოვნებით. ვისმენ ხმერჩს რაღაცაში ჭირდებით. არ გაგვაჩენ და ისე გახარ მწვერვალზე დიდების გაოცებული ისვენ, ღმერთს რაღაცაში ვჭირდებით, არ გაგვაჩენ და ისე გახარ მწვერვალზე დიდების და ჩემსავე ხმას ვისმენ, ღმერთს რაღაცაში ვჭირდებით, არ გაგვაჩენ და ისე. და მოდით უსურვოთ ყველას, რომ გაეგოს რისთვის მოვდივართ ამ ქვეყანაზე და რისთვის ვარ საჭირო. რაღაცა ისე ხო არ გამოჩენდა, ისე ხო არ ხდება, ეს ყველაფერი არის რაღაც კანონზომიერებაში, რომელსაც ჩვენ შეიძლება ბოლომდე ვერ ვშიფრავთ, მაგრამ აი როცა ჩვენ ხელა გახდებიან ახალგაზრდები და ჩვენზე ბებრები და ჩვენზე უფრო წლოვანები, მაშინ მიხვდებიან, რომ ტყვილა არ უცხოვრიან და რაღაც სიკეთე რაც გაგვიკეთებია ცხოვრებაში, ისე ჩვენ ქვეყანას, ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს დაუბრუნდება. ვაკეთოთ სიკეთე, რაც კი შეგვიძლია. ბატონო მურმან, დიდი მადლობა გემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერად საქართველოს და უკრაინას. მადლობა ბატონი მურმან ჯინორია გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ რამდენიმე წამიანი ჭრის შემდეგ ქალბატონ ირინა ცერცვაძესთან ერთად დაგიბრუნდებით და ვისაუბრებით ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც მალტაში გაიმართება. ოქროსფერის